გამარჯობათ, პატივცემულო ტელემაყურებლებო. გადაცემა ბაგრატოვანი კვლავ ეთერშია და ჩვენ ვაგრძელებთ ჩვენს გადაცემებს. დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ ბატონი ნუკრი მჭედლიშვილი. გამარჯობათ ბატონო ნუკრი. მოგესალმებით. ბატონი ნუკრი გახლავთ ხრიდოლის აკადემიის პრეზიდენტი, ისტორიკოსი, ქართული საბრძოლო ხელოვნების და ტრადიციების მკვლევარი. მე და ბატონ ნუკრის გვაქვს საკმაოდ უკვე წლებია მეგობრობა და ყოველთვის გვიყვარს საუბარი ჩვენ ქართულ სულზე, ჩვენს ტრადიციებზე, ჩვენს კულტურაზე. აქედან გამომდინარე, ბევრს საუბრობთ ხოლმე მომავალზე და ის თუ როგორი საქართველო გვინდა იყოს მომავალში. მაგრამ ის რომ მომავალი კარგად განისაზღვროს, კარგად უნდა ვიცოდეთ ჩვენი ქვეყნის ისტორია, ჩვენი ქვეყნის ისტორიის სუნთქვა და ის ბირთვი საქართველოისი, ესე რომ ვთქვათ, სადაც არის ეს ყველაფერი დავანებული. ბატონო ნუკრი, პირველი მინდა ის გკითხოთ, არა, მოდით თქვენს კვლევასთან მიმართებაში, თქვენს საქმიანობასთან დაკავშირებით, ხრიდოლთან დაკავშირებით, რამოდენიმე სიტყვით და თქვენ შესახებ რამოდენიმე სიტყვით, რომ პატივცემულ ტელემაყურებელს, ეხლა თქვენ ისედაც გიცნობენ, მე ვიცი, საზოგადოება საკმაოდ გიცნობ და განსაკუთრებით ის, ვისაც ქართული სული უყვარს, ის ვისაც ტრადიციები უყვარს, არ არსებობს, რომ თქვენ არ გიცნობდნენ, მაგრამ ის ვინც შეიძლება არ გიცნობთ და ავღძრათ, ესე იგი ეს სული და ეს ჩვენი ქართული ცეცხლოვანი, აი ნამდვილი ტრადიციული სულიერება ადამიანებში, აი მათთვის რო იყოს რა, ასე რომ გთხოვთ ამასთან დაკავშირებით. ჩემი საქმიანობა და ჩემი მეგობრების, მარტო არ ვარ ამ საქმეში და ამას მთელი თაობა მოგრო და იმათ გარდა, იმ თაობის გარდა, ვინც ჩვენ 90-იანი წლებიდან ამ საქმეს ვაკეთებდით, ძალიან დიდი დრო გავიდა მას შემდეგ და უკვე რამდენიმე თაობა გაიზარდა, ვინც ამ საქმეს ემსახურება და ჩვენი მიზანი არის მხედრული ტრადიციების აღორძინება, აღდგენა, მოძიება თუ რამე ჩვენს წინაპარს გაუკეთებია ისეთი, რაც მნიშვნელოვანია დღევანდელი საქართველოსთვის და ამ ყველაფრის გადაცემა მომავალი თაობებისთვის და დღევანდელი თაობის აღზრდა იმ ტრადიციების მიხედვით. ტრადიცია არ შეიძლება რომ იყოს, აქვს ტრადიციას ისეთი რაღაცები, რაც არ შეიძლება რომ იყოს მუდმივი და დროთა ვითარებაში შეიძლება ის მოერგოს ახალ დროებას და ჩვენი საქმეც ასეთია. ქართველი იბრძოდა ათასწლეულების განმავლობაში, რომ ის ქვეყანა, სახელმწიფო თავისი შეენარჩუნებინა, მაგრამ დროთა განმავლობაში დროის მიხედვით იცვლებოდა ბრძოლის წესი. აი როგორც ილია ამბობს, რომ თითქოს ის დრო წავიდა, რომელიც როცა ხვლით ვიცავდით და ახლა მოვიდა დრო, როცა კალმითაც უნდა დაიცვა ქვეყანა. სინამდვილეში, რა თქმა უნდა, ყველა დროში კალმით და ხვლით ერთნაირად იბრძოდა ქართველი, ასე რომ არ ყოფილიყო უმეტესობა ერებისა, ვინც ასე არ გააკეთა და არ ჩათვალა, გადაშენდა და გაქრა და არის დრო, როცა წინა ხაზზე გამოდის იარაღი და არის დროება, როცა წინა ხაზზე გამოდის კალამი. ჩვენი საქმე, ხრიდოლის საქმე ზუსტად ასეა. ჩვენ ვთვლით, რომ ცოდნა, განათლება, საკუთარი წარსულის ცოდნა, ძლიერება ის, რასაც ჩვენ გვაძლევს ქართული ისტორია, ლიტერატურა, ქართული საქმე ზოგადად და ფიზიკური მზაობა იმისთვის, რომ ეს ყველაფერი დაიცვა, არის ერთმანეთში შენივრთებული და ჩვენ ძველები იტყოდნენ ასეთ რამეს, რომ ეს რაც საკუთარ ოჯახშიც კი გამიგია საკუთარი პაპისგან და საკუთარი დიდედისგან, რომ ვაჟკაცი, ქალი იქნება თუ კაცი იქნება მეომარი, უნდა იბრძოდეს როგორც სიტყვით, ისე უნდა იბრძოდეს მუშტით. არა აქვს მნიშვნელობა ამ შემთხვევაში, ვგულისხმობ იმას, რომ როცა ძალას მოიტანენ ძალით, შენ უნდა ძალით დახვდე, როცა ძალას მოიტანენ შენზე სიტყვით, შენ უნდა შეგეძლოს სიტყვით დახვედრა. და არასდროს არ უნდა ეომო სიტყვით საომრად მოსულ ადამიანს მუშტით, იმიტომ რომ დამარცხდები აუცილებლად და ასევე შენი სიტყვა არ გაჭრის თუ მტერი ცდილობს, რომ ძალა მოიტანოს შენზე ფიზიკური. ეს იყო დაწერილი და დაუწერელი კანონი ქართველისთვის, ამით მოვედით დღემდე, არ გვეშლებოდა არც ერთი, არც სიტყვა და არც ძალის მიტანა და ხრიდოლი ამას აერთიანებს. აქ არის ერთდროულად, როგორც მხედრული წვრთნა, ისე მას აქვს მხედრული კოდექსი, რომელიც 365 წესს აერთიანებს და ასწავლის თითოეულ მეომარს, როგორ იცხოვროს თავის ყოველდღიურ ყოფაში. ამ კოდექსს ქვია ზნენი და 365 წესია, როგორ უნდა მოიქცე უფროსთან, უმცროსთან, როგორ მოიქცე პურობის დროს, როგორ მოექცე ქალს, როგორ მოექცე მტერს, როგორ მოექცე მოყვარეს, ვისი რა ვალი გაქვს თავის დროზე გადაიხადო და არ შეგეშალოს ჯერ პირველ რიგში შინაურებში და მერე არ შეგეშალოს არც მტერთანაც არ უნდა შეგეშალოს და ხრიდოლი ამას ასწავლის ზუსტად თავის მხედრული კოდექსით და თავისი მხედრული წვრთნის წესით. თვითონ ხრიდოლი არის ასე ჩამოყალიბდა, როდესაც ფეხს იდგავდა ჩვენი საქმე, თავიდან ხრიდოლი არ წარმოადგენდა სახეობას, ეს არ გამოიყენებოდა. პირველი მცდელობა რომ სახეობად ჩამოყალიბებულიყო 97 წელს მოხდა ეს ამბავი, როცა ვცადეთ რომ სპორტული საბრძოლო სახე მისცემოდა და საბოლოო ჯამში ქართული საბრძოლო ხელოვნების ხუთი მიმართულება ერთ სისტემად გაერთიანდა. ეს ხუთი მიმართულება, ორი მიმართულება საჭიდაო მიმართულებაა, ერთი იარაღის ფლობის წესი, ერთი სროლის წესი, იქნება ეს მშვილდი თუ ეს იქნება თუ დანა თუ ქვა თუ არა აქვს მნიშვნელობა, სროლა რომ იცოდეს, ეს ძველ საქართველოსთვის რაც იყო დამახასიათებელი და ქართული კრივი, რომლისიც ჭიდაობა და დარტყმის ხელოვნება ერთმანეთში არის გაერთიანებული. ეს ხუთი სახეობა, ეს სახელებიც ესე აქვთ, ხარდიორდა, რკენა, ეს ორი სახეობა არის ჭიდაობისა, კრივი, ფარიკაობა და შილინდი, ესე იგი მიზანში სროლა. ეს ხუთი სახეობა ქმნის ხრიდოლს, საბრძოლო სისტემას. ხრიდოლი როგორც საბრძოლო სახეობა არ არსებობდა ძველ საქართველოში, მაგრამ არსებობდა როგორც ბრძოლის წესი. ესე იგი დუელის წესი, ერთგვარი შერკინების წესი და არის ნაწარმოები ხრიკიდან, პირველანდელი ფუძე სიტყვაა ხრიკი, ხრიკული მოქმედება, ხრიდული მოქმედება ძველ საქართველოში ნიშნავდა გონიერ მოხერხებულ მოქმედებას უპირატეს მდგომარეობაში მყოფი მეტოქის დასამარცხებლად. ესე იგი ხრიკით, ხერხით და იოსებ გრიშაშვილი კრივის სახეობათაც აღწერს ამ დუელის წესს, სადაც გამომწვევი ცალი ხელით ებრძვის ორი ხელით მოქმედ მეტოქეს. ესე იგი შენ ერთი ხელით, ორი ხელით მოქმედი მეტოქე უნდა დაგემარცხებინა. ჩვენი ისტორია ასეთია, ჩვენ ესე მოვედით დღემდე. ისეთ ადგილას მდებარეობდა კავკასია და კავკასიის მზე საქართველო, რომელიც მთელ კავკასიის ყველა ერს ესაზღვრება და ყველა ხალხს ესაზღვრება. ერთადერთი ქვეყანაა კავკასიაში საქართველო ასეთი. ჩვენ ვიყავით გული კავკასიის, გულისცემა საქართველოსი გადაეცემოდა ყველა კავკასიელს და ისეთ ადგილას იყო კავკასიელების და ქართველების სამშობლო, რომ სამი მხრიდან, სულ ცოტა სამი მხრიდან ყოველთვის ვიღაც უდიდესი იმპერიები ცდილობდნენ ჩვენ წაქცევას და ჩვენ ამოგდებას, მაგრამ ის იმპერიები ერთმანეთის მიყოლებით დაემხო, გაქრა და ჩვენ ისევ ვარსებობთ. ერთი მხრიდან მოსული მტერი რაღაცა ათეული წლების შემდეგ ან საუკუნის შემდეგ შეიძლება სულ სხვა ენაზე მოლაპარაკე იმპერია მოსულიყო და გაგვმეზობლებოდა ჩვენი მეზობელი გამختارიყო საუკუნის მერე სულ სხვა ენაზე მოლაპარაკე ხალხი. ესე მოვედით დღემდე, მაგრამ ჩვენ შევრჩით კავკასიელები, შევრჩით ქართველები, შევრჩით. ჩვენ ვართ ამ მხარეში ერთადერთი არაინდოევროპული მოდგმის ხალხი, რომელიც ისევ არსებობს და არსებობდა მანამდე, სანამ ზოგადად ინდოევროპული ტომები გამორჩდებოდნენ კავკასიის გარშემო და ევროპაში გამოჩნდებოდნენ. ჩვენ უძველესი ცივილიზაციის ნაშთი ვართ და როგორც ჩანს, სწორად ვარჩევდით, როგორ დავხვედროდით მტერს ხერხით, ხრიდოლის წესით, ხრიკით, როგორ დაგვემარცხებინა უპირატეს მდგომარეობაში ყოფი მეტოქე, იმიტომ რომ იმპერიები გვჩაურავდნენ რაოდენობით, იმიტომ რომ იმპერიას ახასიათებს სხვადასხვა ერების ჩაყლაპვა და მერე ამ ერთიანი ძალის რაღაცა მიმართულებით შემდეგი მსხვერპლის. ჩასაგდებად ერთ რომელიღაცა მიმართულებით მისი წაყვანა და ესე იყო, რომ ხან 100 ენაზე მოლაპარაკე იმპერია მოგვადგებოდა და უნდოდა რომ ერთი ენა ჩვენიც ყოფილიყო იმპერიის ნაწილი, მაგრამ ვერ წაგვაქციეს, შევრჩით სამყაროს და ის იმპერიები დაესწრე, დაემხრე და ჩვენ გადავრჩით და ესე იქნება 1000 წლის შემდეგაც, იმიტომ რომ ჩვენი წაქცევა არ ყოფილა ეგრე ადვილი. ბატონო ნუკრი, საქმე იმაშია, რომ მე თვითონ ვიკვლევ და მკვლევარი ვარ მესოპოტამიის ასირიოლოგია, ეს მიმართულება, რომელიც ფაქტიურად 1872 წელს დაიწყო. ხო და სად გაქვს რა ის ხალხი, რომელსაც იკვლევდი? ის ქვეყანა, ის სახელმწიფო. ზუსტად აი ეხლა აი თქვენ რაც ბრძანეთ, მინდა რომ აი ტელემაყურებელს მე წინა გადაცემებშიც მაქვს ეს ნათქვამი, მაგრამ გავიმეორებ ამას, რომ ისტორიულად, ანუ ისტორიული დისციპლინით, რაც თანამედროვე ისტორიული დისციპლინა გვაძლევს საშუალებას, პირველი ცივილიზაცია, ესე რომ ვთქვათ, ცივილიზაცია სადაც იყო, ეს არის ვთქვათ შუმერებიდან შუმერები იყვნენ, შუმერები საიდან მოვიდნენ არ არის ცნობილი და ნუ მე ვიძახი იმ დისციპლინით, ვთქვათ, როგორც განიხილება ისტორია დღევანდელ დღეს, თანამედროვე დროს. შუმერებთან კავშირში, ნუ შუმერების შემდგომ ეგვიპტის ცივილიზაცია, მერე ჰარაპანის ცივილიზაცია, ინდუსის ველის ცივილიზაციასაც ეძახიან ამას, ესეც უძველესი ცივილიზაცია არის და ძალიან საოცარი რამ არის, რომ აი ზუსტად ინგლისში, როდესაც ასირიოლოგიის და ამ შესწავლა დაიწყო და თიხის ფირფიტები და ეს ლუსმული დამწერლობა, დამწერლობის გაშიფრვა და ეს ყველაფერი ხდებოდა, აი ზუსტად ამ დროს ივანე ჯავახიშვილმა გააგზავნა მიხა კოწერეთელი, ლინგვისტი, ისტორიკოსი, ინგლისში ზუსტად ამ მიმართულებით სამუშაოდ. და მიხა კოწერეთელმა დაიცვა დისერტაცია, რომ სვანურში ძალიან ბევრი შუმერული, ანუ ეს კავშირი ძალიან სერიოზული კავშირი გვაქვს ჩვენ შუმერულ ძველ ცივილიზაციასთან და იმიტომ რომ ის არის ინდოევროპამდელი ცივილიზაცია. ესე იგი, ჩვენ ვიყავით, ისიც იყო, ის გაქრა, მოვიდნენ სემიტები ამ შემთხვევაში სემიტები მოვიდნენ იმ ადგილას, სადაც შუმერი იყო, დღეს სემიტები ცხოვრობენ, არაბები ცხოვრობენ და ესე იგი ის ცივილიზაცია რომ იყო და ჩვენ ერთმანეთთან კონტაქტი გვქონდა და ეს კონტაქტი ჩანს ენობრივადაც ჩანს, ტოპონიმიკაში ჩანს, ასე შემდეგ. ხრიდოლის ამბავშიც ჩანს, იმიტომ რომ იქ ხო და აი ჩვენ აი ზუსტად თქვენ რო ხრიკზე საუბრობდით, წარმოიდგინეთ, შუმერები აღარ არსებობენ და აქადის იმპერიამ გადასანსლა, ესე რომ ვთქვათ, შთაინთქა თავისში, პირველი იმპერია, რომელიც არსებობს კაცობრიობის ისტორიაში, ეს არის აქადის სარგონ დიდის მიერ დაარსებული იმპერია და სადაც ამის შემდგომ ცივილიზაცია ნელ-ნელა, სადაც იყო ცივილიზაცია, იქ იყვნენ პროტოქართველები, ანუ ჩვენი წინაპრები და ზუსტად აი ისეთ ქარცეცხლში გამოიარეს ისტორიის, აი მართლა საოცარ ქარცეცხლში, სადაც იმპერიები იბადებოდნენ, რომელსაც უნდოდათ განადგურება ყველაფრის და ზუსტად ჩვენმა ხრიკმა და ჩვენმა აი ამ სისტემამ, გონებრივმა ფიზიკურმა, ხო, ჩვენ მოგვიყვანა დღევანდელ დღემდე. ანუ მთელი ცივილიზაცია ვთქვათ, სადაც იყო, ჩვენ ყოველთვის იქ ვიყავით და ეს ისტორიულად ესე მოდის და აი ზუსტად აი ამ ხრიკმა და ზუსტად ჩვენს ხალხურ გამონათქვამებში, ზღაპრებში, ანდრეზებში, ვთქვათ, ეს ვთქვათ, აი განსაკუთრებით ფშავი ხევსურეთი მთიულეთი, სადაც შემონახული არის ეს უძველესი. აი ბოდიში რომ გაწყვეტინებთ. ძალიან კარგია, იმიტომ რომ შუმერი ხომ ახსენეთ და შუამდინარეთში იმ ეპოქის, შუმერის ეპოქის ტაძარში ორი აღმოჩენაა ესეთი, სადაც გამოსახულია იმ დროს როგორ ჭიდაობდნენ ის წესი. ერთ-ერთზე, როგორც ჩანს, ეს რიტუალური მნიშვნელობაც ჰქონდა, რახან ტაძრის ტერიტორიაზეა ნაპოვნი და თან ერთ-ერთ შემთხვევაში.. მოჭიდავეებს თავზე ქოთანი აქვთ დახატული. ახლა თავზე ქოთნით ხო ვერ იჭიდავებ, ეს რაღაც რიტუალი სრულდებოდა და ეს არის უქოთნოს და არის ის და ესენი ჭიდაობენ ორი ხელის ქამარში ჩავლებით ღოჯურ ჭიდაობას ვუძახით ჩვენ ამას და ეს ჭიდაობა შემორჩენილია მთელ საქართველოში, აღმოსავლეთში, დასავლეთში. სვანური ჭიდაობა ზუსტად ესეთია. იმის გარდა რომ სვანეთში ეს ჭიდაობა არსებობს, იმის გარდა ეს ჭიდაობა არსებობს როგორც დასავლეთ საქართველოს ბარში ღოჯური წესით ჭიდაობა, ისე აღმოსავლეთ საქართველოს ბარშიც და მთაშიც. ეხლა ხან ხევსურეთის კადრები გამოქვეყნდა და ხევსურეთში იყო დაფიქსირებული ჭიდაობის ორი სახეობა. ერთს ქვია ვასო ელაშვილი, აკადემიკოსი ვასო ელაშვილი აფიქსირებს ამას. ერთს ქვია მოშდამოშ და მეორეს მუქასრის სახელის ჩავლებით და ერთია წელზევით ჭიდაობის წესი, ეხლა არ დავწვრილმანდები რა წესები აქვს, მეორე წელსქვევით ქამრიდან, შარვლიდან და ქამრიდან ჭიდაობის წესია და არ ვიცოდით, იმიტომ რომ ვასო ელაშვილს არა აქვს დაფიქსირებული და დღევანდელ ხევსურეთში ეს აღარ არის შემორჩენილი, თუ ღოჯური ჭიდაობაც არსებობდა ხევსურეთში და ეხლა ხან კადრები გამოქვეყნდა ძველი, აქამდე რო არა ყოფილა ესეთი კადრები ფილმიდან, 20-იან წლებში გადაღებული ფილმია სავარაუდოდ და იქ ჩანს რომ საჩვენებლად ორი წყვილი ჭიდაობს ღოჯურს, ქამრიდან ჭიდაობს. ესე იგი სვანეთისთვის, ხევსურეთისთვის, კახეთისთვის, დასავლეთ საქართველოს ბარისთვის, აღმოსავლეთ საქართველოს ბარისთვის დამახასიათებელი ჭიდაობის სახეობა, ღოჯური ჭიდაობა შუმერშია ჯერ კიდევ დაფიქსირებული. ერთ-ერთი ჩვენ ვიყავით ლიტვაში რაღაც ღონისძიებაზე, რაღაც ფესტივალი იყო, მსოფლიო ფესტივალი, ხრიდოლი იღებდა იქ მონაწილეობას და ერთ-ერთი ტაშკენტიდან ერთ-ერთი მეცნიერი კაცი, რომელიც უზბეკეთის ნაკრებს ხელმძღვანელობდა, მოჭიდავე კაცი, სპორტულ ამბავში იყო მეცნიერებაში, იკვლევდა ამ რაღაცებს და იმა რო გაიგო რომ ქართველი ვიყავი, მკითხა რომ შენ თუ იცი რომ ესეთი სახეობა არსებობს ჭიდაობის საქართველოში. მე ვუთხარი კი არსებობს. საიდან გაქვთო ეს? მე ვუთხარი ჩვენია რა, 7000 წლის წინ ჯერ შუმერშია დაფიქსირებული. გაუკვირდა ეს რო ვუთხარი რომ შუმერშია ჯერ კიდევ დაფიქსირებული და მე ამაზე კვლევა მაქვს დაწერი ტაშკენტში, დისერტაცია მაქვს დაცული, რომ ეს არის თურქული ტოვებისთვის დამახასიათებელი და იმის გამო რომ ჩრდილო კავკასიის სტეპებში თურქული მოტკბის ხალხი ჭიდაობდა ასე, მათ ასწავლეს კავკასიელებს და კერძოდ თქვენთან აი სვანეთში ვიცი რომ მათ ასწავლეს, ხო? ხო, ფიქრობდა, ის ესე ფიქრობდა რა. ხო და მე ამის შესახებ დავიცავი დისერტაცია, ასე შემდეგ მითხრა და აი აქედან შემოვიდა და მე ვუთხარი არ იცოდით რომ შუმერში იყო ეს დაფიქსირებული, იმიტომ რომ თურქული ტოვების მოსვლამდე და საერთოდ ის გამოჩენამდე, ხო და მითხრა რომ ეხლა გული მწყდება რომ ეს მაშინ არ ვიცოდი, იმიტომ რომ ეს ჩემ დისერტაციაში მიწერია რომ ეს ასეა და მე ვუთხარი რომ 500-მდე სიტყვა და ტოპონიმი მარტო სვანური გარემოდან ემთხვევა შუმერულს და ეს ჭიდაობაც ემთხვევა რაღაც ხმელთაშუა ზღვის ცივილიზაცია არსებობდა, სანამ მოვიდოდნენ აქ ამ ტერიტორიაზე სემიტები, სანამ მოვიდოდნენ ინდოევროპელები, ჩვენ ვარსებობდით. შუმერები რომ ხურიტები იყვნენ აქ და ანუ ჩვენ ვართ იმ ძველი ცივილიზაციის შთამომავლები, ამიტომ ბუნებრივად ეს არის შენახული. აღმოჩნდა რომ მან ეს არ იცოდა, ის ძალიან კარგი ადამიანი აღმოჩნდა, მეცნიერი კაცი, ბევრი რამე იცოდა. ბევრი რამე იცოდა, მაგრამ შეცმა ამაზე, მას ეგონა რომ რაღაც ახალ ინფორმაციას მეუბნეოდა და მეუბნეოდა როგორ მცოდნოდა საიდან მოხვდა საქართველოში ამ სახის ჭიდაობა და აღმოაჩინა რომ თურმე თურქული ტომების გამოჩენამდე აქეთ და ეს პირიქით აღმოჩნდა, მათ ისწავლეს, რა თქმა უნდა, პირიქით არის. ისწავლეს მანამდელი ძველი ცივილიზაციისგან, რომელსაც ჩვენ ვერ ნათესავებოდით. ეს მთელ ხმელთაშუა ზღვის პირეთში იყო გავრცელებული ეს ცივილიზაცია. იტყვიან ევროპაში, რომ ბასკებიღა არიან დარჩენილი არაინდოევროპული ტომები და ვინც დღეს ეროვნული ცნობიერება გააჩნია და კავკასია ამ მხრივ არის მარგალიტი თავისი ენებით, ყველაფრით და კავკასიისთვის წეღანაც ვთქვი, საქართველო არის კავკასიისთვის აკვანი და მზე და შუაგულია და ეს გულისცემა წეღანაც აღვნიშნე კავკასიისა ყველაზე მეტად საქართველოში ისმის და საქართველო ეს ყველაფერი გამოიარა და ეს ხრიდოლშიც ჩანს, იმიტომ რომ აი ეს ღოჯური ჭიდაობა, რომელსაც 7000 წლის წინ შუმერში ჯერ კიდევ ჭიდაობდნენ, ეს ღოჯური ჭიდაობა დღევანდელ ქართულ ჭიდაობაში დარგებიდან არის ერთ-ერთი დარგი. გარდა იმისა, რომ ცალკე სახეობაა, ერთ-ერთი დარგი, აი მოგვერდების, კისრულების დარგია, მოგვერდების დარგი, ასე შემდეგ, ღოჯურების დარგი არის ცალკე დარგი, რომელიც 7000 წელია ქართულ ჭიდაობას ახასიათებს. ვერც ერთი ჭიდაობა ვერ იტყვის, რომ ქართული ჭიდაობის ტრადიციაზე აი ხუთი მიმართულება აქვს, როგორც თუ იქ ხრიდულში, იქიდან ორი მიმართულება ზუსტად ხარდიორდა და რკენა ქართულ ჭიდაობას განასახიერებს. ის ქართული ჭიდაობა, რომელიც იუნესკოს მიერ არის აღიარებული და ქართული ჭიდაობის ფედერაციამ დიდებული საქმე გააკეთა, რომ ეს აღიარება მის მიმართულებით იმუშავეს და მოხდა მისი აღიარება აი იმ სახეობაში, რომელიც იუნესკოს მიერ არის აღიარებული და ეს არის ქართული ჭიდაობა, 7000 წლის წინანდელი შუმერში დაფიქსირებული სახეობა, ერთ-ერთი მთავარი დარგია და ცალკე სახეობაც არის. ძალიან კარგი საქმეა, ძალიან მნიშვნელოვანია ის, რომ დღევანდელ დღეს აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ჩვენ მოვედით აქამდე, აი ეხლა ისტორიული მიმოხილვა გავაკეთეთ, ვართ უძველესი ცივილიზაციის ნაწილი, ცალსახად ეს დასტურდება, რომ ნამდვილად უძველესი ცივილიზაციის ნაწილი ვართ და უძველესი ფესვები გვაქვს არქაული პერიოდიდან მოყოლებული, რაც ჯერ მეცნიერულად დასტურდება და ნუ ამის გარდა საქართველო თვითონ არქეოლოგიურად ამ ეტაპზე მაქვს ეგ მონაცემი, დაახლოებით 5% არის შესწავლილი, მეტი არ არის შესწავლილი. და თქვენ წარმოიდგინეთ, ანუ მოვდივართ ზუსტად აი ამ დღევანდელ დღემდე მოვედით, მოგვიყვანა ამან ძალიან ცუდი გავლენა იქონია, რა თქმა უნდა, რუსეთის იმპერიის ჩრდილში ყოფნამ და შემდეგ საბჭოთა კავშირის ჩრდილში ყოფნამ იმ მხრივ, რომ საქართველოს 200-250 წლის წინ იცნობდა ყველა. და კავკასიის სანამ იყო სახელმწიფო. ყველა იცნობდა და ყველა მიცოდა რას წარმოადგენდა. აბსოლუტურად ყველა მიცოდა და ძალიან სამწუხაროა, რომ დღეს ფაქტიურად ჩვენ თანამედროვე მსოფლიოს უნდა გავაცნოთ ჩვენი თავი და თან იმ პერიოდში, ტექნოკრატიული განვითარების პერიოდი, ანუ ტექნოკრატია ეხლა ძალიან მაღალ დონეზეა. ნებისმიერი იარაღი კიდე ჩვენ ვიცით, რომ გონების მიერ არის ხო შექმნილი, ანუ გონება. თუ გონება ძლიერი გაქვს ადამიანს, ზუსტად ხრიკებით ძალიან კარგად შეგიძლია და აქედან გამომდინარე ხრიდოლი მე ვფიქრობ, მე მოხარული ვიქნები, რომ განათლების სამინისტრო, საქართველოს ხელისუფლება, მთავრობა მიაქცევს ყურადღებას იმას, რომ ქართული საბრძოლო ხელოვნება აუცილებელი იყოს სკოლებში, გოგონებისთვის და ვაჟებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ეს და ეს მოგვცემს ზუსტად აი ეს 365 ზნე. თუ რამე შემეშალა, შემისწორეთ აუცილებლად. ზნენი იყოფა ზნეობებად, ზნეობები იყოფა საქციელებად. ანუ ეს ყველაფერი. როგორ შეიძლება საქართველოში არ ისწავლებოდეს და არ იყოს აუცილებელი? აი ამ ზნეთი რო გაზრდილიყო ბოლო თაობა დაახლოებით 10-15 წელი თუნდაც რო ყოფილიყო ეს ზნენი და ეს შესულიყო, თქვენ უკვე 90-იანი წლებიდან ფაქტიურად 97 წელს ბრძანეთ, ხო, რომ უკვე არა, ფედერაცია დაფუძნდა 93-ში და გაერთიანდა ეს ჯგუფები და ის სახეობა, ის სახე რომელიც დღეს აქვს ხრიდოლს მიიღო 97 წლიდან. 97 წლიდან. აი ჩვენ 97 წლიდან. ნუ 98 წლიდან ან 99 წლიდან, რომ აუცილებელი ყოფილიყო და განათლების სისტემაში ყოფილიყო შეტანილი ეს როგორც აუცილებელი სწავლება. რამდენად რა თაობა გვეყოლებოდა დღეს? აი თქვენ როგორ ფიქრობთ, ეს რას მოგვცემდა ჩვენ? მე ვფიქრობ ზოგადად მე ასე მიმაჩნია სწორად და ერთი წუთი არ ვფიქრობ, რომ სხვანაირად შეიძლება იყოს. მე ვფიქრობ, რომ ამ მხრივ ბევრი რეფორმაა ჩასატარებელი, ოღონდ ამ რეფორმას ჭირდება დიდი თანხები. და რას ვგულისხმობ ამ რეფორმაში? ყველაზე სწორი სკოლებისთვის მიმაჩნია, რომ სკოლებს უნდა მიეცეთ საშუალება და რაღაც ფორმით იყოს წახალისებული, რომ ყველა სკოლაში უნდა იყოს რამდენიმე სახეობა, როგორც კლუბი დაფუძნებული. არის ზოგიერთ სკოლაში ეს გაკეთებული, ეს არ არის რაღაც კანონის დონეზე და რაღაც, მაგრამ ეხლა მაგალითად ვთვლი, რომ ვთქვათ თუ არის ავიღოთ ნებისმიერი საჯარო სკოლა, სადაც 2000 კაცი სწავლობს, 2000 ბავშვი სწავლობს და იქ არსებობდეს ძიუდოს კლუბი,. ღია სათამაშო სახეობების კლუბი, ვთქვათ, ღია შეიძლება სტადიონი გულისხმობ, ფეხბურთი იყოს, კალათბურთი და ასე შემდეგ. მე ვფიქრობ, რომ რამდენიმე მიმართულებით აუცილებლად უნდა არსებობდეს კლუბები ნებისმიერ სკოლაში. ის იქნება საბრძოლო ხელოვნება, ჭიდაობა, სათამაშო სახეობები, რაღაც. რომ ბავშვებს ჰქონდეთ საშუალება, რომ გააკეთონ არჩევანი, საით წავიდეს. იმიტომ რომ დაავალდებულო 2000 კაცი რომ მაინც და მაინც ხრიდულში ივარჯიშოს, არ მიმაჩნია რომ ეს იყოს სწორი, იმიტომ რომ ფიზიკურად ვერ გააჩერებ მათ და შეიძლება ბავშვია დაბადებული სათამაშო სახეობებისთვის და იმ სათამაშო სახეობების მიმართულებით შეიძლება რომ წავიდეს. არ არის და არსებობს ფიზკულტურა. ვთვლი რომ ფიზკულტურა როგორიც არის, უფრო უნდა დაიხვეწოს, მაგრამ ისეთი უნდა დარჩეს როგორიც არის, იმიტომ ფიზკულტურის გაკვეთილი ხშირად ვკითხულობ ხოლმე, თუ არ გავითვალისწინებთ სხვა ქვეყნების მაგალითებს, ევროპის ქვეყნების, დასავლეთის ქვეყნების, იაპონიის, იმ ქვეყნების, რომლებსაც უფრო მეტი გამოსცადეს ამ მხრივ, იმიტომ რომ ჩვენი სახელმწიფოებრიობა ის აღდგენა მოხდა 35 წლის წინ და ბევრი რაღაცა ჩვენ სასწაული გვაქვს ჯერ და უნდა დაუბრუნდეთ იმ გზას, რასაც სახელმწიფო ჰქვია, იმიტომ რომ ჩვენ უნდა გავზადოთ ამ სახელმწიფოს მსახური შვილები, რომლებიც ამ ქვეყანას დაიცავენ. ამიტომ შენ გასაზრდელი ყავს ჯარისკაცი, შენ გასაგრძელი ყავს პოლიციელი, გასაგრძელი ყავს მეცნიერი, მანამდელი ჯარისკაცი, პოლიციელი თუ მეცნიერი ემსახურებოდა საბჭოთა იმპერიას და მიზანი იყო ეს, მაგრამ ქართულ სახელმწიფოს რომ ემსახურება, ესე იგი ყავს ჩვენ გასაზრდელი. ამიტომ ამ მხრივ განათლების მიმართულებითაც, განათლების პირველი რგოლი რაც არის ეს სკოლა, სკოლაში ვთვლი რომ იქ უკვე გამოსცადეს ეს ამბავი და ხშირად ვეკითხები დასავლეთის ან იაპონიის ან ესე წინ წასული ქვეყნების პრაქტიკაში როგორ ხდება, ყველაზე გამოცდილი მაინც ის არის, რომ კვირაში 2 დღე ან 3 დღე აუცილებლად უნდა იყოს სპორტის დღე, როცა ბავშვები სათამაშო სახეობებით დაკავდებიან. ეს არის ფეხბურთი, კალათბურთი, სადაც გუნდური თამაში, მეგობრობა, რაღაც ერთმანეთის დახმარება, რაღაც ერთმანეთში თუნდაც დავა და რაღაცის გარკვევა იქნება და შვები და იმის გარდა წეღან რაც ვთქვი, სკოლებს აუცილებლად უნდა ჰქონდეთ და კარგი იქნება, რომ ყველა სკოლას ჰქონდეს, რაც თქვენ თქვით, ხრიდოლის ბაზა, სადაც რაღაცა რაოდენობა ბავშვებისა ჩაერთვება და სხვასაც მისცემს საშუალებას, რომ დაინახოს ეს რა არის და გააკეთებს ამას. ამიტომ ვფიქრობ, რომ უნდა იყოს აუცილებლად სათამაშო სახეობებისთვის კვირაში 2 დღე ან 3 დღე გამოყოფილი, როგორიც არის ფიზკულტურა, სხვა არ მუშაობს უბრალოდ. ეს ევროპაშიც ცადეს, ამერიკაშიც ცადეს, იაპონიაშიც ცადეს, უნდა იყოს ეს და დანარჩენი კიდე უნდა იყოს აი ესეც კლუბები, დაახლოებით 5-6 სახეობა სკოლის ბაზაზეა დამოკიდებული როგორი ტერიტორია. იცით, ბატონო ნუკვერი, აი რა ვიგულისხმე, მე ეხლა კარგად ვიტყვი, რისი თქმა მინდა. უბრალოდ, როდესაც მე შეიძლება ნიჭი მაქვს ფეხბურთის, ან ნიჭი მაქვს კალათბურთის, უფრო, ანუ ის მიმართულება ჩემთვის უფრო, ვთქვათ, მაქვს ეს ამის ნიჭი მოცემული, ან ნებისმიერი სხვა სპორტის. მაგრამ მე როდესაც გავლილი მექნება აუცილებლობას რას გულისხმობ? თუნდაც ხრიდოლის, აი ეს ზნენი, აი გარკვეულ დონეზე, ეს თეორია, ეს თეორიას, თეორიულ და ეგ სხვა არის. გარკვეულ პატარა თუნდაც მცირედი, ანუ შეიძლება ეს სისტემა ჩამოყალიბდეს და არ არის პრობლემა, ვთქვათ, რაღაც გარკვეულ ასაკში, რომელიც ვთქვათ ფსიქოლოგიურადაც და ფიზიკური მონაცემებითაც შესაძლებელია, რომ დაიწყოს ეს მომზადება, აი რამოდენიმე ვთქვათ კლასში, ვთქვათ, მაგალითისთვის ვიტყვი, მესამე, მეოთხე, მეხუთე კლასებში ვთქვათ, ეს არის აუცილებელი, რომ ეს გაიაროს. ანუ ის მერე რა მიმართულებითაც უნდა, როგორც ბრძანეთ, რა თქმა უნდა, ზოგი ნიჭი სხვა იმაში აღმოაჩნდება, ზოგს სხვაში აღმოაჩნდება, მაგრამ აი ის რომ ამ ჩვენ ახალგაზრდებს გავლილი ექნებათ, აი აქ ზნე-ჩვეულებები და ეს იქნება მათი სულში ჩაიწერება, აი მერე რა მიმართულებაც უნდათ აირჩიონ, რა თქმა უნდა და ვთქვათ, აი როგორ აი ამ კუთხით გეთანხმებით თავიდან ბოლომდე, ცოტა. თუ კი ესეთი რაღაც გაკეთდება, მოფიქრება ჭირდება, როგორ შეიძლება ეს გაკეთდეს. გეთახვევით იმ ნაწილში, რომ კარგი იქნება, რომ ბავშვები გაიზარდონ იმ ტრადიციულ ფასეულობებზე, რასაც ქართული ტრადიცია. დიახ. აი ზუსტად აი ამ ეს ამას ვთვლი, რომ ყველა უნდა ასე აღიზარდოს. აი იყო ცოტა ხნის წინ, აი ბოლო 25 წლის განმავლობაში ვლაპარაკობ პოლიტიკის გარეშე ვამბობ ამ რაღაცას, როცა ქართულ საზოგადოებაში იყო კამათი, ვთქვათ სიტყვაზე ავტობუსში უნდა დაუთმოს თუ არა უფროს ვიღაცამ ადგილი, ახალგაზრდამ ადგილი, თუ არ უნდა დაუთმოს. ვთქვათ იყო ესეთი შემთხვევა, მახსოვს, რომ სკოლაში ბავშვი ტყემალს ესროდა, ახალად შემოსულ ტყემალს ესროდა მასწავლებელს და მასწავლებელი მოუტრიალდა და თმები დააწიწკნა, მოქაჩა და ის მასწავლებელი სამაგალითოდ გააგდეს სკოლიდან. აი ამ მანდატურთა ინსტიტუტი პირველად რო შემოიღეს, აი იმ პერიოდში მოხდა და საერთოდ არ გაირჩა ეს რამდენად ბები ისტოლა ადამიანს, რომ ბავშვი ესროდა და ის მოტრიალდა და ასეთი რეაქცია ჰქონდა. ახლა შვილიშვილმაც რო ესეთი რამე გააკეთოს და მობრუნდეს მასწავლებელი თმებზე მოქაჩოს და უთხრას შენ რას რატო აკეთებო ამას, არა? გაირჩა იმისი საქმე და არ გაირჩა რა მდგომარეობა შეიძლება და ხვალ და ზეგ ამ ბავშვის დეგრადაციის გენიალური მაგალითია. ხო და აი ეს აი თანდათან მოჰყვა ამას, მე ახლა არ მოვყვები, იმიტომ რომ შორს წაგვიყვანს ამ მიმართულებით ისე მასწავლებელი რომ არის სკოლაში იგივე დედა და იგივე მამა და რომ დედას და მამას როგორ უნდა მოექცე, როგორც სიტყვაზე ქრისტიანი იქნები თუ მუსლიმი იქნები, არა აქვს მნიშვნელობა, რა რჯულისაც არ უნდა იყო, მშობლების პატივისცემა და მასწავლებელი არის ერთ-ერთი მშობელი, მშობლების პატივისცემა შენ ეს გავალია და ამის დარღვევა არაფრით არ შეიძლება და რაღაც მომენტში ისე მოხდა, ეხლა საბედნიეროდ ასე არ არის, მაგრამ მაშინ ქართული საზოგადოება ამ თემაზე მსჯელობდა, რა უფლებები ჰქონდა მასწავლებელს, რა უფლებები ჰქონდა ბავშვს და ისე გამოვიდა, რომ მასწავლებელი დაიჩაგრა მაშინ და ეხლა სხვათა შორის მასწავლებლებს უკაცრავად მასწავლებლების მდგომარეობა საგანგაშოა, იმიტომ რომ მათ ფაქტიურად მათი უფლებები არის ძალიან ძალიან დაბალ დონეზე. კი ბატონო, ეს მაშინ დაიწყო და ეს ძალიან მძიმე ამბავია, მე ვთვლი, რომ აი როგორც თქვენ ახსენებთ, ტრადიციული აღზრდა, ვთქვათ, ხრიდულს თავისი კოდექსი და გამომდინარე დავანებოთ თავი ხრიდული არაფერს შუაშია ხრიდულმა დღეს მიიწება ეს ყველა ქართველს ეკუთვნის, ყველას. ხო, რა თქმა უნდა, ეს ზნეა და ეს არის ეს არ არის ხრიდული, ხრიდულმა უბრალოდ აიღო ის და გამოიყენა, რახამ ეხლა სჭირდება, თორე ზოგადად ეს ყველა ქართველის ზნეობა იყო და ქართველთა ზნეობას ეს განსაზღვრავდა და მე ვფიქრობ, რომ ეს არა მარტო ოჯახში და ოჯახის იმედად არ უნდა იყოს, ეს პირველ რიგში სკოლაში უნდა ისწავლებოდეს ზნეობა, როგორ უნდა მოიქცე. აი, უნდა ისწავლებოდეს იმასთან ერთად, როგორც ბავშვს ასწავლი გზაზე გადასვლას, შუქნიშნისთვის ყურადღების მიქცევას და ასე უამრავ რამეს, რომ როგორ არ გააჩინოს ცეცხლი ტყეში, როგორ არ დაანაგვიანოს და ასე შემდეგ. აი, ზნეობა ქართული ამ ყველაფერთან ერთად უნდა ისწავლებოდეს დღევანდელი მოთხოვნებიდან გამომდინარე. ის რო გაიზარდოს ადამიანი, რომელიც აი საორჭოფო არ უნდა იყოს დაუთმოს თუ არა საკუთარ დედას, მამას, მასწავლებელს, ხო, ანუ როგორ შეიძლება ეს საერთოდ განხილვისაგან საგანი იყოს, ის რომ მან ამ ქვეყანას უნდა მიხედოს, დაიცვას მისი თავისუფლება, მისი ღირსება, მისი სუფთავე, მისი ბუნება და ათასი რამე. ჩვენ მახსოვს რომ როგორ ვიზრდებოდით, რას ნიშნავდა, რომ წყალი არ დაგვემინძურებინა და ეხლა არ მინდა ესე მოვყვე როგორ გვასწავლიდნენ ჩვენი ბაბა-დიდედები, რა უნდა გაგვეკეთებინა, რომ წყალს სიმინძურე არ მიხკარებოდა, მდინარეს, რულს და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი იცოდა წინაპარმა, ესე უფრთხილდებოდა, ჩვენ ამას მოვწყდით, არაუშავია რომ მოვწყდით, დროებამ მოიტანა ეს. ჩვენ უნდა ვასწავლოთ მათ ზნეობრივად ნამდვილ ქართველებად როგორ გაიზარდონ და ეს ზნეობრივი ნამდვილი ქართველი დღევანდელმა დროებამ რაც მოიტანა, ვთქვათ პირობითად, აი ავტობუსი არ არსებობდა ხო ძველ დროს და აი ეხლა არსებობს და შენ არ შეიძლება რომ იჯდე, როცა უფროსი ადამიანი დგას ფეხზე და მორჩენილი ამბავია, არ იქ რაღაცას სად რომელიღაც ქვეყანაში თუ რამეს სხვანაირად შეხედეს და რაღაც ექსპერიმენტი ტარდება ახალგაზრდა თაობაზე, ჩვენთან არ შეიძლება მაგალითად ის რომ ბილწსიტყვაობა დღეს გახდა ჩვეულებრივ ამბად. ვიღაცეები ტელევიზიით პირდაპირ ბილწსიტყვაობს და ის გეუბნება რომ 1000 სახელს არ ქმევენ, რატომ შეიძლება რომ ეს მოხდეს. საჯაროდ. როდესაც ისმენს უფროსი, უმცროსი, საერთოდაც არ შეიძლება ბილკსიტყვაობა, მაგრამ როცა საჯარო სივრცეში ხარ, ტელევიზიით თუ ისე ხარ, რატომ არ შეიძლება ეს ბილკსიტყვაობა და ეს ზნეობა, რომ შენ ვიღაცამ უნდა გასწავლოს. სამწუხაროა, მაგრამ ამას მოვესწარით, რომ ამას ახსნა და მტკიცება ჭირდება. მე იმას კი არ ვამბობ, რომ ეს უნდა ვასწავლოთ. არა, დღეს ახსნა და მტკიცება ჭირდება, რომ გეუბნებიან, რომ შენი ჟესტიკულაცია, შენი რაღაცით გამოხატვა შენი აზრისა ბილკსიტყვაობის გარეშე მოხდეს. რომ არ დააზიანო მესამე ადამიანი, რომელსაც არც შენი გინება ეხება, არაფერი არ ეხება, უფროსია, უმცროსია, ბავშვია, ქალია, ასე შემდეგ, არა აქვს მნიშვნელობა. ეს ზნეობრივი აღზრდა სკოლისთვის უნდა იყოს მნიშვნელოვანი და რასაც ამბობთ თქვენ, ეს ამ მხრივ უნდა იჯდეს, რა თქმა უნდა. მე ვფიქრობ, რომ არა სპორტული თვალსაზრისით, არა დიახ, აი წმინდა წყლის ზნეობრივი აღზრდის თვალსაზრისით, ის შეიძლება რაღაცა ტრადიცია სხვა ერში, სხვა ქვეყანაში სხვანაირად არის და შენ ქვეყანაში არის სხვანაირად. ის იმ ქვეყნისთვის არის მისაღები. და შენ ის აქაც რო ჩამოვა ის უცხოელი, ჩვენ მის სამოს, მის ქცევას პატივი უნდა ვცეთ, იმიტომ რომ გავიაზროთ, რომ ის არ არის ამ ქვეყნის შვილი, იმ ქვეყანაში ესეა და რას ვიზამთ ის ესე უნდა მოიქცეს. მასპინძლობა ჩვენ არ გვეშლება და იმედია არასოდეს არ შეგვეშლება და ასევე, როდესაც ჩვენ ვստუმრობთ სხვა ქვეყანას, მის წესს პატივს ვცემთ და მის ადათს პატივს ვცემთ და ვთქვათ იქ რაც არის მიღებული, კი ბატონო, ის იმ გვაქვს უთვალავი ფერითა სამყარო, ანუ ქვეყნებია ყველა სხვადასხვა კულტურა აქვს, თავის კულტურა და ამითი არის ჩვენ გავსხვავდებით, აი ამ ზუსტად ეს ზნენი ამას შეიცავს, შიგნით ზნენი იყოფა ზნეობებად. სიტყვაზე ვამბობ. საოჯახო ზნეობა, იქ სტუმარმასპინძლობის ზნეობა და ასე შემდეგ. შიგნით იყოფა ზნეობებად. შეიძლება კონკრეტული ზნეობა საქართველოში იყოს სხვანაირად, სიტყვაზე ჩვენებურად ჩვენი ბიძაშვილობის წესი არის განსხვავებული. მიუხედავად იმისა, რომ დედამიწა არა აქვს მნიშვნელობა როგორ არის და რა არის, ჩვენი ბიძაშვილობის წესი არის განსხვავებული. ჩვენ ქრისტიანობაც კი მეოთხე თაობაში სისხლის ერთობას ამთავრებს და მეხუთე თაობიდან შეიძლება რომ ვიღაცამ ჯვარი დაიწეროს. საქართველოში ეს არ შეიძლება. ამას ჩვენი ზნეობა კრძალავს. შეიძლება რომელიღაცა ერში სიტყვაზე სტუმარ-მასპინძლობა ყველას აქვს. მაგრამ სტუმარი და მასპინძელი შეიძლება რომელიღაცა ერისთვის სტუმარს და მასპინძელს თავისი ადგილი ჰქონდეს. ჩვენთან არ არის ეს წესი და ჩვენ ვიცით რომ მოსისხლე რომ მოგადგეს სახლში, იმ სისხლის აღების წესი იქ მთავრდება, იმიტომ რომ არა ის რომ ვაჟა-ფშაველამ ეს თავის სტუმარ-მასპინძელში აღწერა. ვაჟამდე 1000 წლით რა თქმა უნდა ეს ასე იყო. ვაჟამ რო კარგად მოიტანა არაფერი ის თავის ყოველდღიურობა აღწერა ვაჟა-ფშაველამ თავის სამყარო, ის თავის დროის ქართველობის წესადათი აღწერა და ეს ჩვენი ხალხისთვის არის სხვანაირად დამახასიათებელი. შეიძლება მაგალითად აი ჩვენში არსებობს სისხლის აღების წესი. დღემდეა კიდე ეს ცოცხალი სისხლის აღების წესი. რაღაცა ერში სისხლის აღება შეიძლება მოხდეს შურისძიების დონეზე. მაგალითად, ვიღაცა იყო, ვთქვათ, რაღაც ფილმს უყურებთ, ვთქვათ და იქ ვიღაცა მოკლა და მერე მასზე იძიეს შური, სიტყვაზე ვამბობ, საჭმელი მოუწამლეს და მოკლეს, ვთქვათ, რაღაცა მოუწყეს და ის ავარია და დაიღუპა. სისხლის აღების წესი ქართული ზნეობა კრძალავდა მუხანათურად მტერთანაც მოქცევას. შენ მუხანათურად, მიუხედავად იმისა, ის მტერი იყო უღირსი, მუხანათური მოქცევა მტრის მიმართაც არ შეიძლებოდა. ქართული ზნეობა, აი ჩვენ ვიცით, მიცვალებულთა დღეები გვაქვს და მიცვალებულთა დღეებს მოვიხსენებთ ჩვენ მიცვალებულს. ქართული ადათით, რომელიც განსაკუთრებით შემოინახა მთამ და მონაპირე კუთხეებმა, იმიტომ რომ მტრის გაცდა და შეგრძნება უფრო ძლიერი იყო იქ, აუცილებლად ხსენდება მტრის მიცვალებულები. იმიტომ რომ ის ღირსეული ადამიანი მტერსაც შეიძლება ყავდეს. ამიტომ ჩვენ მიცვალებულთა დღეს მტრის მიცვალებულებსაც ვახსენებთ. ეს ჩვენი ზნეობა გვასწავლის, ეს სიტყვა არ ნახობს. თუ სადმე ამას არ ახსენებენ, ისინი ცუდი ხალხი კი არ არის. ისტორიამ და ცხოვრების გამოცდილებამ მათ სხვა რამე ასწავლა, მორჩა ესეთები, ესე ჩამოყალიბდნენ. ჩვენ ასე ჩამოყალიბდით. აი მონაპირე კუთხეებში არის მეთქი შერჩენილი, აი ხევსურეთში არის კარგად ეს შემორჩენილი დღემდე და როდესაც მტრის მიცვალებულით შესანობარი იდგმება იმის გამო, რომ მონაპირე კუთხეებში იყო ეს. განსაკუთრებით ზაფრად, იმის გამო რომ ჩვენ რაღაც მომენტში მე-15 საუკუნეში მაგალითად კონსტანტინოპოლის საბოლოოდ ბიზანტიის აღმოსავლეთ რომის იმპერიის განადგურების მერე საქართველო დარჩა ერთადერთ ქრისტიანულ ქვეყნად აღმოსავლეთში, იმიტომ რომ აღარ არსებობდა აღარც სომხეთი, აღარც ალბანეთი, აღარც ქრისტიანული ჩრდილო კავკასია, აღარ არსებობდა ბიზანტია. მეზობელი არ გვყავდა ჩვენ, მეზობელი არ გვყავდა, რომელიც ქრისტიანი იყო. ამის გამო, როდესაც მტრის მიცვალებულთა შესანდომარს იტყოდნენ, იმ ტაბლაზე ღვინო აღარ იდგა, სასმელი აღარ იდგა. ამით პატივს მიაგებდნენ მუსლიმებს, რომლებიც მუსლიმ მიცვალებულებს, რომლებიც ღვინოს არ სვამდნენ და მათი სულებისთვის შეურაცხყოფა რო არ მიეყენებინათ ამით, მათ სახელზე რო მათი სახელი, მათი მიცვალებულები რო ხსენდებოდა, ის ტაბლა განახლდებოდა და აიღებდნენ მაგიდიდან სასმელს. რო აღარ ყოფილიყო ღვინო და არაყი, იმიტომ რომ ეს მათთვის იყო მიუღებელი. ამ დონეზე ჰქონდა ქართველს პატივისცემა იმის, რომ ეს ჩვენი ზნეობა, ვისაც ეს არა აქვს, არა უშავარა, ის მათ რაღაცეები ჰქონდათ შეიძლება ჩვენზე უკეთესი, მაგრამ ჩვენ თუ ეს მოგვწონს და თუ ეს წინაპარმა მოიტანა 1000 წლის იქიდან, 2000 წლის იქიდან, ეს არ უნდა დავკარგოთ და ჩვენი შვილები უნდა გაიზარდოთ ასეთებად და თუ არ გავზრდით ჩვენს შვილებს ასეთებად, ისინი აღარ იქნებიან ქართველები. რაღაც ახალ ერს, ახალ ხალხს კი მივიღებთ, მაგრამ თუ ჩვენ კავშირი გაგვიწყდება ენით, ხელოვნებით, ოჯახიშვილობით, მეგობრობით, ბიძაშვილობით, მაშინ რაღა არის ჩვენი ქართველობა, თუ კი ეს ყველაფერი დავკარგეთ. მარტო ენა არ გასაზღვრავს. არიან ერები, რომლებმაც ენა სულ დაკარგეს, მაგრამ ტრადიცია რჯული შეინარჩუნეს და ამით შეინარჩუნეს ის ეროვნული სახე, ენაც კი დაკარგეს. აი ირლანდიელები მაგალითად ლაპარაკობენ ინგლისურად და შეიძლება 2% ლაპარაკობდეს ირლანდიურად, მაგრამ იმ თავისი მეზობელი ერისგან, რომელმაც ისინი ჩაყლაპა, ინგლისელებისგან იმით განსხვავდებიან, რომ ამ შემთხვევაში ყველაზე დიდი განსხვავება იმაშია, რომ მათი ეკლესია ორივე ქრისტიანული სხვადასხვა კონფესიას წარმოადგენს და ესეც ნუ ალბათ იქ წვრილმანებიც კიდე რაღაც ხო რაღაც ტრადიციული შიდა მაშინ სხვა მაგრამ ენა დაკარგეს და ასე რომ შეიძლება რაც მეტ რამეს დაკარგავ ენას, ტრადიციას და ასე შემდეგ, იმდენად შენ შორდები იმ წინაპარს, რითაც გქონდა საერთო. ბატონო ნუკრი, ჩვენი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა და მე მინდა რომ თქვენ, აი როგორც მეომარს, ისტორიკოსს, მკვლევარს, ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი რგოლი ის, რასაც ქვია ქართული საბრძოლო ხელოვნების ისტორია და პრაქტიკული ამის გამოყენებაში და დაარსებაში პიონერი ბრძანდებით, ესე რომ ვთქვათ, ფრონტის ხაზზე მდგომი. რამდენი ჩემ სამეგობროსთან ერთად, იმიტომ რომ მარტო მე კი მიწევს ამ ყველაფრის ხელმძღვანელობა, მაგრამ ჩვენ მეგობრების ჯგუფი ვაკეთებდით და დღემდე ესე ვაკეთებთ ამას, ეს ერთ კაცი ვერც გააკეთებდა და არც ხვალე არ გაკეთდება თუ ეს მეგობრობა დაიკარგება ჩვენი შემდეგ თაობის მიერ. ამიტომ ერთი კაცი ყველა უნდა დავაფასოთ. ყველაფერს სჭირდება თავი და წინამძღოლი და ხელმძღვანელი, მაგრამ ვერაფერს ვერ იზავს ის თუ ეს მეგობრების ჯგუფი და ჩვენ საბედნიეროდ ამ 30-35 წლის განმავლობაში უკვე დიდი ჯგუფი ვართ, დიდი სამეგობრო, რომელიც მხედრულ ტრადიციებს იკვლევს და ამ საქმეს აკეთებს და ჩვენი შეჯიბრებები წლის განმავლობაში ექვსი აუცილებელი შეჯიბრი ტარდება ამ სახეობების მიხედვით. ერთი საერთო მხრიდოლის საბრძოლო სამჭიდში ტარდება და იქაც როგორ გააკეთებ იმას თუ ყველა კლუბმა და ყველა გუნდმა რომელიც ამ მიმართულებით მუშაობს არ მიიღო შეჯიბრში მონაწილეობა. ამიტომ ეს არ არის ერთი დიდებული საქმეა და მე მინდა რომ წარმატებები გისურვოთ ამ მიმართულებით, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ თქვენ აკეთებთ ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ჩვენი ქვეყნისთვის და ესე რომ ვთქვათ, ეს ის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რგოლია, რომელზეც დგას ჩვენი სახელმწიფოებრიობა. ჩვენი გადაცემა და დასასრულს მიუახლოვდა და ჩვენი გადაცემის სახელი არის ბაგრატოვანი. მე მინდა თქვენ გთხოვოთ, რომ ორი სიტყვით რას ურჩევდით ბაგრატიონებს? ის რაც თქვენ ისტორიის მიმართულებით იცით და აი დღევანდელ დღეს რას ურჩევდით ბაგრატიონებს? აი ასეთ კითხვას გისმენთ. ჩვენი საქმე თუ რამეს თვლით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და ჩვენთვის, ჩვენი ჯგუფისთვის იქნებ ოცნებათაც არის და არის ის, რომ საქართველო ყოფილიყო მონარქიული სახელმწიფო. ისეთი მონარქიული, როგორც დღევანდელ დღეს შეეფერება. რა თქმა უნდა, ყველაფერი ჩვენ ვისაუბრეთ, რომ უნდა მოარგო თანამედროვე დროს და არა რაღაც, ხო, ანუ არის ამ შემთხვევაშიც არის მაგალითები სახელმწიფოები, რომელშიც მონარქია არის შენარჩუნებული და მათ ქონდათ ეს ბედი და იღბალი, მართალია მათი მონარქიები ძალიან ახალგაზრდაა ჩვენ მონარქიასთან შედარებით, მაგრამ მათ ქონდათ იღბალი, რომ რუსი არ ყოლოდა მეზობლად და სახელმწიფო არ ღალატით, თორე ვერც რუსი ვერ გააუქმებდა მონარქიას და სახელმწიფოს თუ არა მოტყუებოდა ღალატი და მათ ჰქონდათ ბედნიერება, რომ ეს შეენარჩუნებინა და იმ მათი მაგალითით შეგვიძლია გამოვიყენოთ, როგორი შეიძლება იყოს თანამედროვე მონარქია, იმიტომ რომ სადღაც რაღაცა არასწორია, სადღაც რაღაცა სწორია და ჩვენ შეგვიძლია ეს არასწორები მოვაცილოთ და სწორი გვქონდეს. ამიტომ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია ეს, იმიტომ რომ ეს ჩვენი ტრადიციის ნაწილია, ასეთი გრძელი დინასტიური ცხოვრება არც ერთ ევროპულ ყველაზე ძველი არის, ყველაზე ძველია, ამაზე სადავოც არ არის და ჩვენ თავიდან როცა ხრიდოლის საქმე იწყებოდა და ხრიდოლის საფრენსო სისტემის აღდგენა მოხდა, ხრიდოლის გერბი როცა გავაკეთეთ, ავიღეთ ბაგრატუნებთა სამეფო გერბი, მხოლოდ იმიტომ, რომ ეს ბაგრატიონები განასახიერებდნენ თუნდაც 1000წლოვანი იყოს, 1000წლოვანი ქართული სახელმწიფოს ნიშანი იყო, იგივე ადრე იტყოდნენ არა სახელმწიფოს, არამედ იტყოდნენ მეფე განასახიერებდა სახელმწიფოს, იმიტომ რომ ვინც მოკვდეს მეფეთათვის, სულნი მათ მიზეზად რბიანო, ესე იყო, იმიტომ რომ მეფე განასახიერებდა სახელმწიფოს. ამის გამო ჩვენ ახლა მონარქიული ტრადიციული სახელმწიფოს ზე ვოცნებობდით. ბაგრატუნებთა სამეფო გერბი, აი ჩვენ ავიღეთ ბოლო ეს გიორგი მეთორმეტისეული, იმიტომ რომ ყველაზე უფრო დახვეწილია და კარგი ნახატი იყო. ავიღეთ, ამოვჭერით ლომები, რაც იყო საჭირო რომ ამოჭრილიყო და იქ ჩავსვით ხრიდოლი აწერია, აქვს ხრიდოლის სამი უმნიშვნელოვანესი სიწმინდე, რაც ხრიდოლის მებრძოლისთვის არის მნიშვნელოვანი, ეს არის უფალი, სამშობლო ღირსება აწერია და ხრიდოლის ფედერაცია. ესე იგი, ეს ჩვენ გვაქვს აღებული. აქედანაც ჩანს ჩვენი დამოკიდებულება მონარქიის მიმართ. რაც შეეხება დღევანდელ მდგომარეობას ბაგრატიონების, ეს სხვა დროსაც გამომითქვამს ჩემი აზრი, ალბათ ტელევიზიით არა, მაგრამ უფრო თვითონ ბაგრატიონებთან, ჩემს მეგობრებთან, აი შენც ხარ წარმომადგენელი ერთ-ერთი ბაგრატუნათა ოჯახის, გამომითქვამს, რომ მე ვფიქრობ, რომ დღევანდელ ყოფაში აუცილებლად, რასაც ვისურვებდი, ამ ეტაპზე რასაც ვისურვებდი, არსებობდეს ბაგრატოვათა სახლი თავისი გარკვეული სივრცით, თავისი სასახლით, პირობითად ვამბობ. თუნდაც იყოს ეს დარეჯანის სასახლე, პირობითად ვამბობ რა. არსებობდეს რაღაცა სივრცე, სადაც ბაგრატიონები შეიკრიბებიან, ბაგრატიონებს როგორც თუნდაც ერთ ორგანიზაციას, ფედერაციას ეყოლება თავისი საერთო ერთი, თუნდაც მათ მიერ არჩეული ბაგრატოვათა სახლის. კი ვიცი რომ რამდენიმე შტოთ არის დაყოფილი ბაგრატიონები და შეიძლება ყავდეს თავ-თავისი თავი, მაგრამ მე ვისურვებდი რომ ისინი იყვნენ ერთად, ყავდეთ საერთო თავი და ყველანაირ ამბავზე ისევე რეაგირებდეს ბაგრატოვათა სამეფო სახლი, როგორც რეაგირებს, ვთქვათ, სიტყვაზე საქართველოს მთავრობა, ქართული ეკლესია, ან რომელიმე თუნდაც სპორტული ფედერაცია, როცა ჭირია ან ლხინია, ან რაღაც დამოკიდებულების გამოხატვაა საჭირო, თუნდაც არაპოლიტიკურზე, ბაგრატოვათა სახლი გამოხატავდეს მას და კიდე ეს იყოს ცოცხალი ორგანიზმი სახელმწიფოში, რომელიც ჩართული იქნება ყველანაირ ამბავში. სიტყვაზე ვამბობ, ეს არის საეკლესიო დღესასწაული, თუ ხატობა მთაში, ან რაღაცა სპორტული ღონისძიება, სამეფო სახლი რაღაცა როლს თამაშობდეს აი ამ ყველაფერში და იქ ჩანდეს და მისი შვილები, მისი ოჯახის წევრები კი იმიტომ რომ ამ გვარს განსაკუთრებული როლი აქვს ქვეყნის ისტორიაში. რა თამაშობს ვიღაცას შეიძლება აღარ მოწონდეს მონარქიული წყობა, თანამედროვე თუნდაც ევროპული მონარქიული შეიძლება მოწონდეს, შეიძლება არ მოწონდეს, ეს მისი განსაწყვეტია, მაგრამ არ არსებობს ქართველი, რომელიც შეძლებს დაამტკიცოს, რომ ეს ამ გვარს განსაკუთრებული როლი არ აქვს ნათამაშები ქართული სახელმწიფოს გადარჩენაში. ჯერ ბოლო-ბოლო რომ დავითვალოთ, რამდენი მწერალი და მეცნიერია ერთი გვარიდან გამოსული, ბაგრატოვათა გვარიდან გამოსული საუკუნეების განმავლობაში არ არსებობს გვარი, რომელსაც შეედაროს ერთ-ერთ ჩრდილო კავკასიაში. ჩემს მეგობრებთან ყოფნის დროს რაღაცა მაგალითი მოვიყვანე, აღარ მახსოვს, მგონი მეფე არჩილის იმიდან და ხო და მითხრა ერთ-ერთმა მეფე იყო და წერდაო, მკითხა და რო ეს რომ მიპასუხა, ასე ჩამოურაკრაკე კიდე რამდენი იყო ბაგრატოვანთა გვარიდან, ან მეფე, ან უბრალოდ სამეფო ოჯახის შვილი, ვინც ეწეოდა მეცნიერებაში და თვითონ წერდა თუ ვინმე უწერდა. მე ვუთხარი, თქვენ ეხლა მელაპარაკებით რუსი და ევროპელი მონარქების ისტორია წაგიკითხავთ და ჩვენ გვყავდა ხმლიანი მეფე, რომელსაც ერთ ხელში რომ კალამი ეჭირა, მეორე ხელში სამშენებლო იარაღი ეჭირა, თვითონ მუშაობდა და ქვა ჰქონდა ტაძარზე და არავინ მის მაგივრად არ აიტანდა იმ ქვას, ის მას უნდოდა რომ ეს გაეკეთებინა, მას ხმალი ეჭირა და არ იჯდა შტაბში და არ ხელმძღვანელობდა იმას, რა ქვია, რა თქმა უნდა, პირველი მიდიოდა რომ პირველი ტყვია მას მიეღო, ესეთები გვყავდნენ ჩვენ ბაგრატიონები, ესეთები იყვნენ, ესეთ მოიტანეს ეს ქვეყანა დღემდე და ის იმ სამეგობროს, ის მარტო ერთ კაცთან არ ვლაპარაკობდი, ჩვენ ძმებს, ჩრდილოკავკასიელებს გაუკვირდათ, რომ მათ წარმოედგინათ, რომ ჩვენი ძმები ჩრდილოკავკასიელები ხშირად ამაყობენ იმით, რომ იქ იყო თავისუფალი საზოგადოება, როგორც ჩვენ მთაში იყო თავისუფალი საზოგადოება. და წარმოედგინათ წმინდა წყლის რაღაცა მონათმფლობელური ან ბატონყმული ფეოდალური სახელმწიფო, რომელშიც აი მეფე აი უსაზიზღნესი არსება ზის და სადღაც და არაფრის გამკეთებელი არ არის გარდა იმისა, რომ პაპისგან და მამისგან გადმოეცა მემკვიდრეობა. არ გვყავდა სამედნიერო ჩვენ ესეთი მეფეები და ყოველი მეორე რამის წმინდანი იყო და როგორც მწერალი, როგორც მეცნიერი, როგორც მეომარი, როგორც სარდალი უამრავი ყავდა გამორჩეული და მე ვისურვებდი, რომ ამ გვარს როგორც 1000 წლის განმავლობაში, 1000-ზე მეტი ხნის განმავლობაში, მაგრამ პირობითად ვთქვათ, 1000 წლის განმავლობაში უამრავი სიკეთე გაუკეთებია საქართველოსთვის, ვისურვებდი, რომ ეს ძლიერი, თუნდაც ორგანიზაციის დონეზე ძლიერი ჯგუფი იყოს, რომელიც ისევ გააკეთებდა ამ საქმეს. მე დღესდღეობით ვიქნებოდი თუ ესე იქნებოდა. ბატონო ნუკრი, აი ზუსტად სულ მაგას ვცდილობ და აბსოლუტურად გეთანხმებით. ამას ყველა ნახავს ჩვენ დინასტიის წარმომადგენლები ვინც არიან და იმედია რომ უფრო მოხდება ამ მიმართულებით უფრო გაძლიერება. ძალიან დიდი მადლობა. ამ პატავნებად არ ჩათვალო, მე გლეხი კაცი რო ჭკუაზე ვარიგებ მეფეებს, მაგრამ დამოკიდებულება როგორ იყო ხო იცით? არა, ის გასაგებია. რო გავხიარულდეთ მაგის გამო ვიძახით თორე. მოკლედ დღევანდელი გადაცემა დასასრულს მიუახლოვდა. უღრმესი მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი. ნებისმიერ დროს თუ თქვენ რაღაც გექნებათ სათქმელი საზოგადოებისთვის, ჩვენი ეთერი ყოველთვის მზად იქნება, იმიტომ რომ რაც შეეხება ჩვენს ეროვნულ და ჩვენს განსაკუთრებით თანამედროვე დროში სწორად მორგებულ ტრადიციულ ფესვს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ამ გააზრებას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს და ყოველთვის საპატიო სტუმარი იქნებით ჩვენი გადაცემის და მე კიდე ჩემი საყვარელი სიტყვები არის, რითაც გადაცემას ვასრულებ ხოლმე, ეს არის ეშმაკი ყობს ღმერთი აერთიანებს. კარგად ბრძანდებოდეთ მომავალ შეხვედრამდე..